ეს სიახლეებით ქრონიკა განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. იმედის, გმირს, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო ასაჩუქრებს ირმა ცქიფაშვილს დღეს თხილამურები გადასცეს, თუმცა ის ამ საჩუქარს საკუთარი სკოლის მოსწავლეებს ჩაუტანს. 38 წლის ირმა ცქიფაშვილი ფშავის სოფელ შუაფხოში ცხოვრობს და 8 შვილს ზრდის და სოფლის სკოლის დირექტორია. მრავალშვილიან დედობასთან ერთად ირმა სკოლის სამპედაგოგო საკუთარ სახლში უსასყიდლოდ აცხოვრებს. რამდენიმე წლის წინ სკოლა დახურვის საფრთხე ემუქრებოდა, თუმცა იმედის, გმირს ძალისხმევით მას სოფელი და სკოლა გადაარჩინა. იგონდა გადაუხადოთ ტელეკომპანია იმედს ამ ეროვნული პროექტისთვის. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, გასული სიუჟეტი, სადაც კაპიტანი ირმა საერო საქმეს აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, ის ჯერ ერთი რომ სოფელი შენარჩუნდა, მერე ის რომ ბავშვები დაკავებულები არიან, სწავლა მიმდინარეობს ამ სკოლაში და ჩვენ გადავწყვიტეთ მცირე წვლილი შევიტანოთ სამინისტრომ. ფშავის ერთ-ერთი სოფლის შუაფხოს სკოლა იცლებოდა მოსწავლეებისგან, მაგრამ ჩვენმა გმირმა გააკეთა იმდენი, რომ მან მოტივაცია შეექმნა მასწავლებლებს. დღეს ისინი იქ მუშაობენ, დღეს ამ სკოლაში 17 მოსწავლე სწავლობდა. გმირების მიმართ დახმარება არ წყდება. სხვადასხვა უწყებები, სამინისტროები, კერძო პირები, ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები კიდევ ეხმარებიან ჩვენ გმირებს და მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. ყველანაირად დიდი მადლობა მინდა მოუხადო სპორტის დეპარტამენტს, ბატონ ვარძელაშვილს ამის თანასაჩუქრის გაკეთებისთვის. ამასთან ერთად მინდა დიდი მადლობა იმედის, გმირებს და ტელეკომპანია იმედს.